Fendi usepsi kai usirtoba kunda. Treda gamye, treba ikine boda korti levi ikine tutrati o suya sa tuğa vite. Ara yutar. Hamet berjel da kutar çeniyan, isini Hamet fendi berjel da çeniyor, çakalifyan. Sen bu yine usebit, da gerine. Haydi, sonra. Ուշիվ ծխովրովդիտ մտելի ոտ ծենիցալի, արձմով էլ ուդիտրով այսի թիրաղացը մողտիվ ուդա։ Բավշովի սուլոմշի դավզարդ է, սուշի շիսկեշա դա, տխոյ է միսկ զուզուն իսկեշ։ Հոցադագու Հապերը ուար դավիրջ է ումիս դրոս, սախլիք ու դավիրջոսի, մանքանա ծայիղես, տրակտորի ծայիղես, մոծ է ուլի մոսավալի երդի լարիանի վերգամուվի խեն էր, եգրև է գանատում ուրդադա ծայիղես. Սամեցի շեմովի դրեն ակադը, բավիթոն խել մոցերին իխոշ խել չեկուլև էր, ախել չեկուլև էր, ադամիաս ու ումի ունդա իմաս վերապերի կաղադի շիակավ էր, ռոյդ կան խոնդը խուտղիանի ումի, խուտղիանի ումի արի راست باریاری که ایمازه آخه چه مودن که دیگه کم چاودن ماست خلو باسیت ات سبین خالق ورگاسوله ساموش آوت سال زه ورگاتی خرود سالی ماهی قانو یکات گشینیا سعیمتی ورگای ولی میتورو داغی چرند داغی قوی جاری میبی زندی جاری میبی ایمازه توی تن روسه بی باوی تر اوی بی نمیشن تو باشی رو آخر وار میمیدید آسیب سطح شنیار رو چون تن آرمه ایدون میسیم اون پرو در زبون سیتوتی رو کنه سوتی رو بکن زرتمند روسه سوند Մին դորշի սակոնելի վերգավ գիտիսիս։
შეში და ახლა აი ცოტა რომ მიუახლოდეთ საზღვარს უკვე შეგობილები 200 მეტრით ახლა არ მოხვიდეთ მიხარ დაგიჭერენ წაგიყავე და აქეთან ერთ საქონელსაც ვარ ყოლიოთ იმენს არ ვარ ამეც რომ გინოდეს ყოველს საზღვრები არ არის რამდენი წელი ნაკვეთი არ მაქვს როდის წაიღეს როცა რუსი ჩადგა მაშინ მე არ შემიძლიან და ჩემ შვილს მეშინიან ან არ წაიყვანონ და მე რის დედაფხს აკონტროლებს რუსები წყლის გამოშვება გვინდა ვერავდივართ წყლის დაწყვეტა გვინდა ვერავდივართ აი ესეთ იმაში ვართ რა ჩაცამაციაში ვართ ვაღებ თითქმის დახმა რა გაშვებულ ზავროც არ გვინდა წყალი მაშინ მოდის და მეტი წყალი ცახმოს და უწყლობა ცახმოს რომ ესე შევეტიდოთ ჩვენც ვერ მოდივართ იმას ნახე შემოვატრიალე იქითკენ მიდიოდა მაგათ სარულისკენ დაახლოებით 200 მეტრის აქეთა შემოვიდნენ და ვეღარ მოასარი გაქცევ. და მე ძირე ეს ხარაი. ერთ ავტომატი ქონდა, მეორეს არ აქვს ავტომატი. შე ხარ ესე. ნუ ისე აკეთებენ, რომ დაიჭერენ და წაიყვანენ აქედან, იქ გადაუღებენ სურათებს. თვითონ აი ესენი აქედან ავიყვანეთ ჩვენ სადამ ამა საზღვარი და არღვია. და წავიყვეთ აქედან. რამდენად ძნელი ლაპარაკოთ რომ ჩვენ საზღვარ არ დაგურგავია, ჩვენ არ დაგუჯერებია, უჯერებია ჩვენ იმათ. Опять. Сейчас кимаклин запозову. ჩა ცხოვრობთ. შეხამი არა მაქვს, ფილმი არა მაქვს. ლარებზე პურს არ მაძლევენ. რუსული ფული საიდან მოვიდოდ? მე ვირებიან გარე, ნუ გადაიხარ ხობეს თავი. აქედა სწავიდე, როგორ სწავიდე აქედა? წავალ, გადავალ და დამინახავე, დამიჭერდა წამიყვანება ცხინვალში. და სახლი ოხრა დარკება აქა. ესე მიჭერწონა ჩვენიო. მე ვთხარ 80 წლის კაცი ვარ, 80 წელი. საქართველოს მოქალაქე ვიყო, საქართველოს შეხლა გახდები რუსი. დაუყურული ხარ მარტო ახა მარტო კინაი გასო დაუყურული ხარ მარტო კინაი არა პენსია იქნება და როგორ ფიქრობ საიზე გავიპარები საიზე გავძრები საიზე გამოძრები ფული აღარ მაქვს ჩამოვედით აქ. ერთი ხეცარით გამოვედით, არც ერთი ბუჩქი. Ну, რა ვიცი, ელან მოვედით და შევეჩვით ყველაფერს. მაგრამ მაიწმენა დრო ეს ადგილი, ის მხარე. ერთი ჭხირით რო დავინახო, გადავეხვი და გადავკოცრი ხოლმე. აი ესე მეყოთა ჩემი მხარე და ჩემი ის. მაგრამ ჩემი უფროსი გოგო გათხოვილია დიცში. ისეთ ადგილზე ცხოვრობს, რომ გასცქერის სოფელს. აი მინდრებს რომ გავხედავ ხოლმე და რომ აღარაფერი აღარ მოჩანსო. აქამდე ნანგრევებს ავხედავდიო და ახლა ის ნანგრევებიც აღარ არ ჩანსო. რა ალბათ გადაასწორ, გადმოასწორეს, რა ვიცი. მოგონებებია მეტი არაფერი.
არც მჯერავს რომ როდის მე დავბრუნდებით. თუ სასწაული მოხდა, სად უნდა დავბრუნდეთ? ნასახლარიც აღარ იქნება. Kristus visat cesar gamo ulia, a ver gaigibs. Ise ver miqteba da ver gaigibs. Davtovet salkai da tsamovedit, kho? Ai nebismirma adamierma titon tavistavshi gaifikros, rogoria, sheni tskhovreba. 38 tseli vitskhovre ik. Da suru vaketebdi da vashenebdi da vamshvenebdi qelapesa da etshvenetas gamoiqvrav sakhlis galeps da agara pe agara. გამოსკიდეგად მოწირო და რავი ალბათ რავი თოთი კიდე უყვებით მერე სულ მიწარო აღარ მქონდეს ჩემი რავი ძალიან ცუდი იქნება ამიცასაც დავხ მე ოჯახს ამით ვარჩენ მიწით ვარჩენ ოჯახს არავის იმენ არათარა არა მაქვს არავის იმენ ხალხი აღარ დაიცალა სოფელი ლებულიო დღეს აღარ ავდა სახლი დამატოვინეს, კარი დამატოვინეს, ბარი დავტოვე. ვენახი სადა ყველაფერი და აბრაკავა. თავრობარი რომინდა. აკავარის აკაგუტივა ძალებით ოდის. მე სადა იბავშვებიც ჩვენი ხალხი ვისავართ. მეზობლებდეში. ოკუპირებული